გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ ეს გიომ და დღეს ვთამაშობ Lost Miners. ყველაზე პოპულარულ თამაშს, რომელიც მილიონი პლეიერია, მილიონი მოთამაშე. ეს არის ჩემი კიდე ერთი თავის გამოჩენილი კოლექცია მოკლედ რა მას ახედეთ. აი, ეხლა მე უნდა განახოთ როგორ უნდა დავჯოინეთ. ნუ ბაზარი არა. აქ შევალთ. აი ხედავთ I'm host IP. რო აწერია? Host IP. და წერია პირდაპირ აქ. ანუ ეს ჩემი პაროლია, ანუ აი წერია host IP, ის პაროლია. და ეს პაროლი შეგიძლიათ მე დამიჯოინდეთ და მოგცეთ იმდენი ნივთი და იმდენი დაემონდი თან მაგ კიდე რაღაც ნივთები მაგ რკინა მაგ შემიძლია ეგრევე თქვენ გაგააპგრეიდოთ და ჩემთან ერთად ისუბაივოთ და დამეხმაროთ მეც და მეც თქვენ დაგეხმარებით, ამიტომ ეს არის მაგარი, აჰა, გასაგებია, ეს ძალიან მაგარი თამაშია. კიდე რაღაცა მინდა ნახოთ, როგორ უნდა დავჯოინდეთ ეხლა. შევალთ. აი, იქ წერია join, join. აი იქ ზემოთ ხედავთ, ზემოთ, აი იქ, აი იქ. აი იქ ზემოთ არის join. ამას დავაჭერთ. აქ ქვემოთ არ შეინიშნოთ, არაფერი არ გიჭირდებათ ქვემოთ ეს რაღაცა password, არ გინდათ პაროლი, უბრალოდ ჩაწერეთ აქ host IP რო აწერია აქ. ეხლა მე ზუსტად ამაში ვარ. ჩაწერთ იმ პაროლს, რაც მე განახეთ და იმ პაროლს რო ჩაწერთ, აი აქ უნდა დაწეროთ მეგობარის სახელი. ანუ მე რაც მაქვს სახელი, ახლა ეს ჩემი ნამდვილი ტელეფონი არაა, შემიძლია გითხრათ. უნდა ჩაწეროთ ინგლისურად. ეს ჩემი ნამდვილი ტელეფონი არ არის, ეს ჩემი დის ტელეფონია. აქ უნდა ჩაწეროთ თეკლა ბოლაშვილი, თეკლა ბოლაშვილი ინგლისურად. ანუ თეკლას ჩაწერთ ნორმალურად, მე ეხლა გამოტოვებთ, ოღონდ დიდი ასობით არ გინდათ. დაწერთ თეკლას, ხაზს გამოტოვებთ, დაწერთ ბოლაშვილს. დიდი ასობით არა, მარტო პატარა ასობით. დიახ, და მე თუ შესული ვიქნები თამაშში, შეგიძლიათ დამიჯოინდეთ. ეხლა არ ვიცი ვინმე დამიჯოინდება თუ არა. აი ძალიან საინტერესოა. მე ძალიან მაინტერესებს დამიჯოინდებით თუ ვერა. აი აი სხვებიც ვიც ხართ, უნდა ჩაწეროთ. ის რაც განახეთ, აი. აი ეს არის ჩემი ნომერი, აი ეს პაროლი, შეგიძლიათ ჩაიწეროთ თუ გინდათ მოგცემთ წამს, ოღონდ რო ჩაწერთ 182 წერტილი, უნდა ჩაწეროთ 168 წერტილი 100 წერტილი 3. აი ეს უნდა ჩაწეროთ, აი იქ წერტილები კარგად დააკვირდით. ანუ ყველაგან წერტილები უნდა, ყველგან არ უნდა, აი წერია აქ 182, 192, 168, 100 და 3. აი ნახეთ, ხო წერია აქ 192 წერტილი უნდა, აი კიდევ ერთხელ ვიმეორებთ. მე კიდევ რო წერთ 168-ს გინდათ კიდე ერთი წერტილი. რო წერთ 100-ს კიდე წერტილი უნდა და ბოლოს 3-ს რო წერთ წერტილი აღარ უნდა. ხო, ასეთი პაროლია, მოკლედ რა. ნუ, ეხლა მე მგონი ეს რა არის? აი ეს არის. ნუ ეს რაღაცა ეს რა არის? ეს სახელია? თუ არა? აქ არა წერია name. კარგი, აი ეს პაროლი უნდა ჩაწეროთ, რაც განახეთ. აი მარტო ეს უნდა ჩაწეროთ. არანაირი პაროლი არ გინდათ, პროსტა ეს რიცხვები უნდა ჩაწეროთ, ნომერი ანუ და დამიჯოინდით. აბა გილდებით. ხო. ამ ვიდეოს ვადავთ ისევ ჯერ და უნდა განახოთ, როგორ მოვგებ მე ბოსს. ნუ ბოსს ნუ მოგვეცეთ ბოსს და ვნახოთ როგორ მოვგებ, თქვენც გაინტერესებთ, ხო? ვიცით რომ გაინტერესებთ. ეს თამაშს ქვია, ამ თამაშს Lost Miner, Lost Miner, ანუ დაკარგული მაინერი როგორ განვთარგმნოთ, ანუ Lost არის დაკარგვა. ამ თამაშს ქვია Lost Miner, ნუ კიდევ ერთხელ გისვენ ნახეთ. პოპულარული თამაში, აი ეს სჯირდება ეს მგონი შეიძლება, მოდი ბიჭო. მოდი, მოდი, ბიძია, მოდი, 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 ვის უტყავ? მე მგონია მე დამამართლებ, როგორც ახალი ჯადოსს მომიჯოხი მაქვს. ინტერესტი, აბა ვნახოთ, მართლა ინტერესტი არის, აბა ვნახოთ, რა ჯადოსი. სადაც მთის ვაჭერ, იქ ფეთქდება. ე. რა მაგარი არის? ხო. ეხლა ეს ჯადოსს მომიჯოხი ძალიან გამომადგება, მაგრამ შეიძლება მალე გახლდეთ. რა და იმას აკლებს. Damage-ს. აბა ეს ნახოთ ბომბარდირი. ვერ ავყოლებ. ანუ ეს როგორც ბლოკებია, ანუ სადაც ბლოკს ვაუყოლებთ, აი ეს პატარა კვადრატები. ანუ იქამდე შემიძლია მივწე. ნუ ცოტას აკლებს, ყველა ჯადოსს მომიჯოხი რატო აკლებს ცოტას, აი ეს რა საინტერესოა. ნუ თითქმის ყველა არა, ეს ჯადოსს მომიჯოხი ცოტას აკლებს, მაგრამ რაღაცები მაინც შემოვწი, ანუ მე მქონდა მწვანე ჯადოსს მომიჯოხი, ის კარგი იყო, ანუ რაღაცა იმას უშვებდა, რა ქვია, ელექტრო ბურთებს და დევს არ ტყავდა და თან კლავდა. ნუ ძალიან მეტ დემეჯს არაკლებდა, როგორც არის რა. აი მეგობრებო, აი ეს უნდა შეკვდეთ რაღაცა ვარდისფერი კაცს უნდა რო არის გასაღებით ან სკილით, ყოველთვის მოკადით, ანუ ვერ გამოარცვენთ, თქვენი ეშინიათ, ანუ უნდა მოკლათ. მეტი სიცოცხლე აქვს, თვითონ ის არ კიდევთ. ყვება გასაღები, რამდენიმე ფული, მეტი ფული, ცოტა მეტი ფული ყვება და ყვება ასევე გასაღებიც. მაგრამ ესეთი არის სხვანაირიც, არის სკილიანი. უნდა მოკლეთ სანამ დასვავს სკილს, ანუ რეკლამის ყურება გეჩვენია თუ გასაღებით გახსნა. თუ დაივალ ძალიან დიდხანს, ის დაიღლება და სკილს დადგამს და რომ მიხვალ სკილთან უნდა რეკლამას უყუროთ. კლიკი არ ექნება. რეკლამას უნდა უყუროთ რატო? ნუ გასაღებით შეგიძლიათ სკილი, აი ესეთი, აი ესეთი გადაიქცევა. ეხლა კლიკი არ ადევს, ეხლა მე რო აქ დავჭირო ზემოთა ისარს, აი ზემოთა ისარს, და ბ-ს, აი რეკლამას მომთხოვს. უკვე დასმული აქვს ამას. მე არ ვიცი როგორ უნდა იმას გავქნა ეხლა. კარგი, ეხლა მე მჭირდება უბრალოდ დაემონტები. აი ეს ძალიან საშიში ზომბი არის, ანუ მე დაგეხმა რა ქათამი კლეტკაში. ქათამი რატომ უნდა რომ დაიჭირა? ცოტა ქათამი ხო იყო. აი ძალიან საშიშია. აი გიჩვენებთ, აი მას ხელი არ დააგოთ, როცა დამიჯოინდებით. ქიდის კი არ დააგავთ. რაღაცა სუქანი ზომბი არის, რომ მოკლავთ ბოლომდე, ეს სუქანი ზომბს რომ მოკლავთ. აი ეს გასკდება, ნუ სიცოცხლეს არ გაგაკლებთ, საერთოდ არ გაგაკლებთ, ან კიდე რა შეიძლება გაგაკლებთ, იმიტომ მე შეიძლება ბრონი მეცოდა, იმიტომ არ დამაგო. და აი ესეთ სკელეტონად გადაიქცევა. იცი რამდენ დემეჯს აკლებს? ეს სკელეტონი ცოტა სიცოცხლე დარჩება, იცი რანაირია? ძალიან ნერვებს მოგიშლით. როგორც ძალიან ცოტა სიცოცხლე ექნება, თქვენ გაგიხარდება თუ რა მოკლავ, მაგრამ ვერაფერი. ის დაიშლება და ვეღარ მოკლავთ. ანუ არის ჩვეულებრივი სკელეტონები, რომელიც დაშლილია და ვერ შეგიძლიათ მოკლათ. აი ეხლა უკვე მოკლავთ. უყურე, ვერ აღარ ვკლავ, ვერც შეხავ. ანუ ესეთი დაშლილი იქნება, უბრალოდ ეს. ესე დემეიჯი აქვს ეს? ვერ ვკლავ არანაირად. და ტყუილად ტეხავთ თქვენ ქუჩ და კი თქვენი არ არის ეხლა უბრალოდ სიცოცხლე მოიმატა, ანუ გადახსირე ყურმა. აი, გადი ჩემი კაი. ეხლა ეს აი ოპა, აქ ვინ არის ქვემოთ? ეს ვინ არისო, ვინ არისო? აა, დასადამი დამიგდეთ ხო კიდე ხო. დამიგდე გასაღები, ჩემი დაი, დამიგდე. მოდი არ სად გაიქცეს? ამა, ო, აი ბიჭი ხარ. всё, აი გასაღები მეგობრებო, აი ეს ოქროს გასაღები, აი ეს ოქროს გასაღები გინდათ იმ რაღაცისთვის. ანუ ხო, სკივრების ის, ანუ კლიტიანი სკივრების. კარგად უნდა დააკვირდეთ სკივრს, არ შეგეშალოთ. ანუ თუ ესეთი დაგვხდებათ, უყურეთ, მე ამას ვაჭერ და არ იხსნება არანაირად. ანუ ზემოთა ისა, აი ზემოთა ისას ვაჭერ და არ იხსნება. ეხლა კონტროლსაც აგიხსნით ამ თამაშისა. ანუ კონტროლი ჩვეულებრივია, ანუ ეს ზემოთა ის არის ახტომ არ არის, აქ არის A, რომელიც ხვდებით, ეს არის B, რომელიც შეგიძლიათ დაარტყათ. დაჭერთ ზემოთა ისას და B-ს, მაშინ შეგვიძლია მოჩეხოთ აი ბლოკები როა, აი ესე. თუ წინ წახვალთ სულ, დაჭერთ B-ს, მოიჭეხება ბლოკი, ასევე ეს ამ მისრით, რომელიც შეგიძლიათ მოჩეხოთ ბლოკი, ნუ ესე. თუ გინდათ რომ მოჩეხოთ ზევიდან ბლოკი, უნდა იხტუნავოთ. უნდა იხტუნავოთ აი ესე. რომ მოჩეხოთ ბლოკი. და თუ გინდათ რომ აღვიდეთ ზემოთ კიდეებს, რომ დაესწროთ აი ზემოთ ისე, ნუ ეს ვიცი რომ არ შეგიძლიათ აღვდეთ ამ ისრით. ნუ ესეთი კარგი კონტროლია რა, მე გასწავლით ხოლმე. და ესე შეგიძლიათ ისწავლოთ. ხო, ანუ აგიხსენით ეხლა და აქ არის თუ ორჯერ დაჭერთ, თქვენ შეგიძლიათ ირბინოთ ძალიან სწრაფად. ნუ შიმშილი ძალიან მეტი დაგაკლევათ, იმდენი დაგაკლევათ, რომ ვერც შენიშნავთ. ამ თამაშში ძალიან ფრთხილად უნდა იყოთ. ნუ ძალიან, ნუ ამ თამაშში ზე თუ გალევთ, შიმშილი მოგემატებათ, მოგემატებათ, ზეს რა შევაშინა. ანუ ზეს როგორი რო ლევთ, როგორ გვემატება ეს? შიმშილი ვერ გავიგე, შიმშილი არ ვიცი როგორ იქ რაღაცა იყო, ის ეს სკივრიანი იყო. აა, ეს სუქანი კაცია, რაღაც სუქანი და ზომბი. ნუ გასასვლელი დავკარგე. ესე რა? გასასვლელი რა იქნება? არ მახსოვს რომ აქ იყო სასახელო. არა, ესე დამახსოვრდა. ანუ გადით აქ, აი არის კიდე. საჭმელი აღარ მაქვს? აა, მაქვს, ეს. ეს რა? არა, მეთქი. გადავცვალე ისა ჩემი ბრონის ადგილი, მეთქი, რატო არ ესეთი. აი, ანუ ჩანთასა მაქვს. შემიძლია ჩანთა გაჩუქოთ, მე მაქვს ჩანთა, აი ტყავი ჩანთა. ნუ ეს ჩანთა იყო იმ დემონების ადგილაში, რაღაც დემონური ადგილი იყო და იქ ვიპოვე ეს ჩანთა. დემონური ჩანთა არის, მეტი ნივთი, იმიტომ რომ ორმაგი, ანუ არ შეგიძლიათ გაქრათ თქვენ მაგეთი ჩანთა, მარტო პოვნა შეგიძლიათ. ეხლა მე თუ აქ შევალ, აბა მაინც ვნახოთ, იქრაფთება თუ არა. მე მგონი იქრაფთება არა, არ იქრაფთება. აი, ბექპაკ ქვია. ბექპაკ არის ჩანთა, ნუ ესეთი. კარგი რაღაც მე დემონური. მეგობრებო, დღეს მე გემშვიდობებით ყველას, ნანი ნანი დაიძინეთ აბა ნახვამდის. და დამიჯოინდით ასევე. კარგი აბა, გელოდებით. გადმოწერეთ თქვენ Lost Mine-ი. ხო, გადმოწერეთ მაგას თამაში.